Giga Kobaladze, stand in și domnul Sabatana Giga, asta e ce șed geba jurnal copyright, smorigi, nombris, prezentație, copyright, anu, sahtoro, upleba, principiu și, da, jurnalist, redactor, jurnalist, deda, rogor, spitom, tolest, arbedrina, inina, da, e da, e terti rubrica, autori, Cristi, e și da, dilom și domnul Sabatana, albato nebo. Ese e gipin, nu e rixis, Da, sărta și o să le tingă birom lebit tkeba, mai ce nu e zobleb de magalitat, se ve postsocetă care nu era mai mult. Nu a sapete bine, dar e sinie, să ritimul a fost. Ho, ar uci, e sinie la sapete bine, mă gram, e uci ce nu era sapete. Deci ce nu s-a acum avut intensiv, Robert Sazogadovri, Nobelovis Kuthit, da, ala smeț odos informații, a se uit, teoria autorului suplebis dat și scut. Deci, da, o altă scop problema, e mașina, e zahtenro, ar se lupta canonii, ar canonii ver a regulire. Deci, da, e clar, მაგრამ problema e că რომ arsul de budar, iar lucrul scolar, bașa, în care mi-zgata reba, verhte, bașa. Europul standard, dar nu e chloribul, e schimbul. Absolut, harmonizare, bule, მათ თვითონ უნდა დაიცვან პირველ რიგში საკუთარი უფლება და რა თქმა უნდა ჩვენი ტიპის ორგანიზაციების მუშაობაზე. ამ დრაზარას ნახო. საზოგადოება, ისეთ საზოგადოება, ესა ყველაზე დიდი პრობლემა, მენტალობა, რომ არ დაარღვიოს ავტორ უფლება, არ მოიპარო მუსიკა, არ მოიპარო ფილმი, არ მოიპარო ლექსი. Ეს ყველაზე დიდი პრობლემა და ესა პირველი რაც უნდა გადაიჭრას, არ მოიპარო. არ მოიპარო, არ იპარო. არა, ხო ჩვენ ესეთ კამპანიას გვაქვს ახლა და ვაწარმოებთ, ნუ დაარღვიოს ავტორ უფლებას, ნუ მოიპარო. Ანუ ნუ იქნები კურდი, ეს იგივე კურდობა, რაც ნებისმიერი სხვა რაღაცა ნიმთის მომპარ. Asociația da misi câte din ele băsă, tot când trăiană tii samușa urasă, isat armă, jurnale, ariar să tavistă odimitor. Ac udide lume stil mod istorie temează, tu rămâne tactiuri am fost autorul plebebis asociația da isat damia nebe mici cășe măcaus gigașe măcrebeli misi. Ușuală colegebi este are ce ulo bre vâhul gaz de ligunte mici măstane tăt mușor da asa ve autor tăt trăiedam mici da tot cu aceste tiraga tăru avul număr tânăr tăt nede aia same gubruiz de la jurnalist da asoci Da, își adamea nebun cele ba respondenti sahitarian, cum e tavidan, cu un tajurnal, cum e cu un autor obiecte bianda. Își adamea dar n-ați nobat sahed, dar am arătat cartoale, dar am etut scoale, bici adam seriozul expert, bici culturist, dar gismo cu ce bida. Am crezut să dar n-nișnul an, merg israsat cu cat. Metavad șeves ai de ucură de teles periodiru, am astinat magaita de gris, asum cretanic, în ceamul sulebi, da, acauri gamusti de bis gaziare bombă, tot ce se sunt avat, tot anu, mere, chestone de experte, cu ceamul sulebi, da, bubdaro, sa cartulul procenta, uite, vedeți, scoat daner ce ni pot să ce ori cu ecmai bida. Am trebuit să fac din alea. Lași cam în hateba, ce ni țin, slobodi și. Story management, periodic, story management, dar asta ori,
მუდმივად უნდა შეახსენო საზოგადოებას, რომ ეს სფერო არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, თუნდაც იქიდან გამომდინარე, როცა შენ ევროკავშირი გიყენებს მაგვალდებულებას, რომ ერთ-ერთი წინაპირობა თქვათ ეს არა, ეს კუთხე და ეს განხრა საავტორო უფლებების დაცვის. მე მეორე მხრივ, როცა ცივილიზებულობის ხარისხი იზრდება თავად ქვეყანაში, საზოგადოებაში, თუ საავტორო უფლებებზე არ იქნებოდა საუბარი, თქვათ 90-იან წლებში, არა იმ რეალობიდან გამომდინარე და ესეც გარკვეულწილად კულტურა, როცა შენ კანონს ცემპატირს, თავისთავად მე უკვე რაღაც მე რა მაინტერესებს გასაგებია, რომ კანონი ასულ სანამ კრისტისთან გადავალ შეკითხვით, ერთი რაღაც მუნდა რომ ამიხსნათ უბრალოდ, აი მე გასაგებია, რომ კანონი არ სრულდებოდა. Мне гони магис гарда адамянс არ ქონდა იმის განცდა რომ რომს დაეწყო ამაზე ამ ყველაფერზე რეაგირება შედეგს მიიღებ. Тай მე დღეობით მაგალითად რაღაცა მომპარე სიმღერა ესე თქვა სიტუაცია ვარ მომღერალი და მომპარე სიმღერა რაშრები ვის მიმართ ან როგორ ვიწებ ჩემის ავტორო უფლებების დაცვას. Так, значит, სიმღერა მომპარე. Хо, ай да ра უნდა უკნა ვის ადუნა წავიდე ვის უნდა მიმართო. Кит кетквит зауцлеблат თქვენ ცოტა ნიკითხეთ რომ რაში გამოიხატება ის რომ დაცულია საავტორო უფლება. პირველ რიგში სწორედ გამოიხატება იმაში, რომ თუ დაარღვიეს და მოკვარეს სიმღერა, ერთი რომ ამისთვის დაეკისროს კანონიკატორის ცნებული სანქცია, ეს არის კომპენსაცია ჯარიმა, ანუ ფულადი ანაზღაურება და მეორე ის ავტორები, რომლებიც გამოიყენებიან საზოგადოებაში, მათი ჰონორარი იყოს ადეკვატურად. არა, აი პროცედურები როგორ შეგვიძლია გასვაკეთოთ. რაც შეეხება პროცედურას, ასეთ შემთხვევაში შეუძლია ადამიანს ავტორს მოგმართოს ჩვენ და აფიქსიროს საკუთარი პრეტენზია, ჩვენ შევისწავლით შემდგომში ამ საკითხს და გამოვიყენებთ ყველა იმ ზომას, რაც გვაქვს. ჩვენ ქონია ასეთი არაერთი შემთხვევა, რა მარტო სიმღერის მოყვარ ხო, სიტყვაზე ვთქვი სიმღერა. ხო, სხვა ობიექტების ან საავტორო უფლების და მიგვიღწევია შედეგს, რომ საბოლოო ჯამში ავტორს მიუღია მისი ანაზღაურება. ესე იგი, თქვენ იმედი ვაქონთ. ზუსტად წინსვლის ერთ-ერთი ინდიკატორი, რომ დღეს ავტორები იღებენ გაცილებით მეტ ჰონორარს და გაცილებით ნაკლებად ირღვევა და გამოიყენება უნებართოდ მათი ნაწარმოებები, ვიდრე ეს ხდებოდა თუნდაც 3 წლის წინ. პირადი ფილმებს არ იწევთ ხოლმე? კრისტისთან მინდა ერთი კითხვა და ვიღავს იმას ისიც. მინდა კრისტის თორნია და ჭირდება ფილმი. კრისტი რა? და ვაღიარო რომ მეწეს. რაზია შენი რუბრიკა? შენი რუბრიკა არის. ბევრი საინტერესო რუბრიკა ამ ჟურნალში და ერთ-ერთი ასე ყო დებიუტი ადამიანი ჭირი ადამიანების ახალგაზრდა ამ ნომერში უკვე მესამე არის მესამე პროტაგონისტი. პირველი ყავდა მუსიკოსი, მეორე იყო მხატვარი და ახლა მეთოჭინე და ესე მესამე წარმოადგენს. ანუ ახალგაზრდა ხელოვანი ადამიანები. როგორ გვერდზეა? ნახოთ აბა. ვინ ყავს და ჩვენ პრინციპში მონიტორზეც შეგვიძლია ნახოს ბაჩოცანავა, ჩემი ახალი ასე ვთქვით აღმოჩენა. შეიძლება მანამდეც იყო უკვე აღმოჩენილი, მაგრამ ჩვენ კოპირაიტმა ეს აღმოაჩინეთ. ესე იგი, რომ მოგყვეთ მოგეწონება და აუცილებელი შევიძინოთ ჟურნალი მისთვის შევიძინოთ. ის არიდება, ვიგდება უსასყიდლოდ და არა მარტო როგორც პრეზენტაციას, ასევე სასტუმროებში, ლიტერატურული ტიპის კაფეებში და ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო, სხვათა შორის თქვენს აღმოჩენაზე ჩვენც გქონდეს სიუჟეტი საინტერესო. ხო, საინტერესო ვინ დაასწრო, ჩვენ თქვენ ვინ აღმოაჩინა პირველმა. ესე იგი, თქვენ როგორ მოხვდეთ კრისტი ამ ჟურნალში? მოხვდი სან უკვე მესამე ნომერზე მუშაობდა, ოქტომბრიდან მუშაობ DC-ში, ვარ საზოგადოებას და ამდროულად ესეთი ჩემი ის იყო ინიციატივა, რომ გამეკეთა ეს რუბრიკა. პრინციპში აქ ამ ჟურნალში არის ესეთი საავტორო რუბრიკები და ეს ხალხი ყველა, ვინც ამ ჟურნალში შრომებს და აკეთებს საქმეს, აკეთებს ენთუზიაზმით, აკეთებს იმისთვის, რომ დაგვიდგეს ჩვენ ხარში. აქ არის კიდევ რუბრიკა, მაგალითად კალანდია, გიორგი კალანდიას რუბრიკა, კინოს მუზეუმის დირექტორის, რომელიც ასევე ხელოვნების აგენტურს აკეთებს და ეს ხალხი ყველა შრომობს იმისთვის, რომ კიდევ უფრო ამაღლდეს, კიდევ უფრო ინფორმირებული იყოს საზოგადოება, ანუ სულ ქონდეს საზოგადოებას ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საავტორო უფლება არის მნიშვნელოვანი უფლება. მაყურებელს რო შევახსენოთ, სად გამართება პრეზენტაცია და როდის? მე მინდა დავამატო, სად გამართება პრეზენტაცია? პრეზენტაცია დღეს იმართება საღამოს 8 საათზე მედიათეკების გაერთიანებაში, თორსტი ბლატის პარკში, ბიახ.
Da, mă uitam să spun la pe șpul zgata. Asta este autorul problemei de asociații. Am și de mare. Giga Cobala, de jurnalist, redactorii de Dairina de Metrază, da, rubricis Ahali Cristi Zgan, autorii Cristi Reipșiță de Haris Drorom.